ქრისტი, შენთვის მაქვს ძალიან მაგარი ჩელენჯი. აი ეს არის ლაიმის წვენი, ძალიან მჟავე, ძალიან მჟავე. აი ამ ლაიმის წვენს თუ ისე დალევ, რომ სახე საერთოდ არ შეგეცვალოს, ანუ აი ხა როგორი სახეც გაქვს, ისეთი უნდა დაგრჩეს. მაშინ ეხლა ხო გაქვს შენ iPhone 15 Pro Max? ხო. გიყიდი iPhone 16 Pro Max. გონდი. რომელიც გინდა, ქრისტი, მზად ხარ? კი. მზად ხარ? კი. მიდი. მჟავე არ იქნება. ძალიან მჟავეა. 3 2 1 მიდი. ხალხო, კომენტარებში დაწერეთ ქრისტის ეკუთვნის ეხა iPhone 16 Pro Max-ი თუ არ ეკუთვნის. აუ, თუ დამბიცხლა, ბიჭო. კაი ქრისტი, გეკუთვნის iPhone 16? კი. იმიტომ რომ ლაიმი დავლიე, გიორგი. ანუ არანაირად არ გეკუთვნის iPhone 16, მაგრამ ერთ შანსს მოგცემ. ამ ვიდეოს თუ ექნება 30,000 ლაიქი ერთ კვირაში, მაშინ iPhone 16-ს გიყიდი. მართლა? კი. დალაიქეთ აუცილებლად 30,000 ლაიქი უნდა გქონდეს ერთ კვირაში ამ ვიდეოს და ახალი ტელეფონი მექნება და iPhone 16 Pro Max მიყიდეს გიორგი.